შემეცნებითი გასართობი რადიო შოუ შუა დღემ FM-ზე. გიბრუნდით პირველი სამედიცინო რადიოს პირდაპირ ეთერში გადაცემით შუა დღე მედ FM-ზე. თქვენთვის თამთა კოლპატაძე მუშაობს და როგორც დავაანონსე, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კანის ბაქტერიულ და ვირუსულ ინფექციებზე. კანის რომელი დაავადებებია ბაქტერიული და ვირუსული, როგორ ინკურნება ისინი და როდის უნდა მივმართოთ ექიმს ამ ყველაფერზე? ჩვენი სტუმარი ექიმი დერმატოლოგი სოფოლი ლუაშვილი გვიპასუხებს. მოგესალმებით სოფო. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს რადიოს მსმენელს. პირველ რიგში მინდა ვისაუბროთ კანის ბაქტერიულ ინფექციებზე. რომლებია ეს ინფექციები? კანის ბაქტერიული ინფექციები საკმაოდ დიდი ჯგუფია დერმატოლოგიაში და შეადგენენ რამდენიმე ჯგუფს. მათი კლასიფიკაცია ხდება იმის მიხედვით, თუ რომელი გამომწვევი იწვევს ამ თემ დაავადებას, ასევე დაზიანების სიღრმის მიხედვით შესაძლებელია პროცესი იყოს ზედაპირული ან ღრმა და ასევე პროცესი შესაძლებელი იყოს პირველადი ან მეორადი, ანუ პირველადად განვითარებული კანის რომელიმე ბაქტერიული ინფექცია და მეორადად, როდესაც იგი ერთვის მაგალითად ალერგიულ დერმატოზებს ან სხვა ბუნების დერმატოზებს, რომელიც თქვათ ასევე გამომწვევი ნივთიერებათა წვლილი დარღვევებით. ძირითად ბაქტერიულ დაავადებებს გავრცელების მხრივ მიეკუთვნება იმპეტიგო, ფურუნკული, კარბუნკული, ჰიდრადენიტი, ლიმფადენიტი და დიდი ადგილი უჭირავს ასევე წითელ ქარს. აი, ყველაზე გავრცელებული რომელია ამ დაავადებებიდან? იცით რა, ესე გამოყოფა ძალიან რთულია. სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში, მაგალითად ბავშვებში უფრო მეტად გავრცელებულია იმპეტიგო, ხოლო მოზრდილებში წითელი ქარი. ძირითადად ეს ორი დაავადება ხდება. ასევე ძალიან ხშირია ფოლიკულიტიც. აი, აქვე მინდა აუცილებლად კითხოთ, რადგან დღეს თქვენ ხართ ჩვენი სტუმარი, მოხალისეებს, რომლებიც შლამში მუშაობენ მთელი დღე და აქ შეხება ადამიანების ცხოველებთან და გვამებთან, რომელი ინფექციებია საშიში მათთვის და თქვათ, როგორ შეიძლება რომ დაიცვან თავი? ამ შემთხვევაში კანის დაზიანებისთვის ასე ვთქვათ, ხელსაყრელი ფაქტორები იქნება, იმიტომ რომ აქ უხეშ საგნებთან აქვთ მათ შეხება. მე მივცემდი რეკომენდაციას, რომ იხმარონ ხელთათმარები, იყვნენ მაქსიმალურად ფრთხილად. კანის დაზიანების შემთხვევაში შესაძლებელია განვითარდეს პიოდერმიები, ანუ სხვადასხვა სახის ინფექციური და ბაქტერიული პროცესები და ასევე ზოგადი ინფექციური პროცესები, მაგალითად როგორიც არის ტეტანოსი, და ამ შემთხვევაში სპეციალისტები მოუწოდებენ მათ იმუნიზაციისაკენ. საბა, რატომ აქტიურდება ინფექციები ზაფხულში? ზაფხული ინფექციებისთვის ხელსაყრელ გარემოს ქმნის იმ ხრივ, რომ სხეულის იმ ხრივ გარემოში ვითარდება მაღალი ტემპერატურა, ხშირია კანის დაზიანების ალბათობა, განსაკუთრებით ბავშვებში, იგივე მწერების ნაკბენები, მექანიკური დაზიანება და ასე შემდეგ, რაც საბოლოო ჯამში ხელსაყრელ პირობებს ქმნის ბაქტერიული ინფექციების განვითარებისათვის. როგორ ხდება ინფექციების დიაგნოსტიკა და თქვათ, როდის უნდა მივმართოთ დერმატოლოგს, რა შემთხვევაში? ინფექციების დიაგნოსტიკა ძირითადად ემყარება თვითონ დერმატოლოგის მიერ კანის დათვალიერებას. ამისათვის სპეციფიკური ესეთი დიაგნოსტიკური მეთოდები არ არსებობს. შესაძლებელია ნაცხის აღება დაზიანებული არიდან, თქვათ ფოლიკულიტის შემთხვევაში ჩირქის გამოკვლევა გამომწვევზე, და ვირუსების შემთხვევაში, როდესაც ვერ ტარდება დიფერენციალური დიაგნოსტიკა სხვა დაავადებებთან, შესაძლებელია ანტისხეულების განსაზღვრა სისხლში. მოდით ვისაუბროთ იმპეტიგოზე. რა არის მისი გამომწვევი მიზეზი და მაინტერესებს, არის თუ არა ის გადამდები ინფექცია? იმპეტიგო ეს არის კანის ზედაპირული შრეების ბაქტერიული ინფექცია, რომლის გამომწვევი შესაძლებელი იყოს როგორც სტაფილოკოკი, ასევე სტრეპტოკოკი. ამიტომ ის მიეკუთვნება ეგრეთ წოდებულ მიქს, ანუ შერეულ ინფექციებს, ანუ სტრეპტოსტაფილოდერმიებს. ეს არის დაავადების ზერელე ფორმა, რომელიც კანის ღრმა შრეებს არაზიანებს, თუმცა არის საკმაოდ კონტაგიოზური, ანუ გადამდები, გადაეცემა პირდაპირი კონტაქტით, ანუ დაზიანებულის კანთან კონტაქტით, ჯამთელ კანთან, და ახასიათებს საკმაოდ მაღალი კონტაგიოზურობა ამ დაავადებას და ვიზუალურად ძალიან ცუდი სანახავია, ასე ვთქვათ. ზოგადი გამოვლინებები მას არ ახასიათებს, ვთქვათ, როგორიც არის სხეულის მაღალი ტემპერატურა, შეუძლოდ ყოფნა და ასე შემდეგ, თუმცა ვიზუალურად მას უყარს ძალიან ნაოჭების ლოკალიზაცია, ცხვირის ხრუ, ასევე სადაკანი და ახასიათებს ექსუდაცია, სისხლი
ძვლიანი ქერქები და სხვადასხვა გამოვლენები. ანუ ვიზუალურად მაინც მივხვდებით ამ ყველა ვარიანტში, როგორ ხდება მისი კურნალობა და ზოგადად თუ განკურნება თუა შესაძლებელი იმპეტიგოსგან. რა თქმა უნდა, იმპეტიგო სრულიად განკურნებადი დაავადება, პირველ რიგში უნდა მოხდეს დაავადების სწორი დიაგნოსტიკა, შემდეგ კურნალობის ტაქტიკის განსაზღვრა. რაც შეეხება კურნალობის მეთოდებს, ვიყენებთ ანტიბიოტიკოთერაპიას, ეს ხშირად არის ემპირიული ანტიბიოტიკოთერაპია ან ფართო სპექტრის ანტიბიოტიკების გამოყენება, თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში, როდესაც პროცესი არ აქვს გენერალიზებული სახე, შესაძლებელია მიმართოთ მხოლოდ ადგილობრივ კურნალობას, როგორიც არის მაგალითად გამომუხებელი საშუალებები, აგრეთვე ანტიბიოტიკის შემცველი კრემები და მალამოები და აგრეთვე დიდი მნიშვნელობა აქვს პაციენტის ზოგად მდგომარეობას, მაგალითად იმუნოთერაპია, კარგი კვება, ზომიერი ფიზიკური დატვირთვა და ასე შემდეგ, რაც ზოგადად აჯანსაღებს იმუნიტეტს. რა იწვევს ლიმფადენიტს და როგორ ვლინდება ის? ლიმფადენიტის გამომწვევით შესაძლებელია იყოს როგორც სტაფილოკოკი, ასევე სტრეპტოკოკი. ეს არის ლიმფური ჯირკვლის ანთება, გამოვლინდება ადგილობრივი ანთებითი რეაქციით, მკვეთრი მტკივნეულობით, ასევე პალპაციით ანუ შეხებით შეიგრძნობა სიმხურვალე, მკვეთრი მტკივნეულობა, სიმაგრე და გამოვლინდება აგრეთვე ზოგადი სიმპტომები, როგორიც არის მაგალითად თავის ტკივილი, შეუძლოთ ყოფნა, ტემპერატურის მომატება და ზოგჯერ პირღებინებაც კი. გადამდებია ეს დაავადება და თქვათ როგორ ხდება მისი მკურნალობა? ლიმფადენიტი გადამდები დაავადება არ არის, თუ უშუალოდ არ მოხდა ლიმფადენიტიდან დრენირებული ჩირქის გადადება, თქვა, დაზიანებულ კანზე. და ამ შემთხვევაშიც მკურნალობა ხდება ანტიბიოტიკოთერაპიით, სხვადასხვა სტადიაზე მისი მკურნალობა განსხვავებულია. ეს შესაძლებელია იყოს მაგალითად ანტიბიოტიკიანი კრემები და მალამოები, ასევე დამათბუნებელი ეგრეთ წოდებული კომპრესები და ასე შემდეგ, რაც საბოლოოდ დერმატოლოგმა უნდა განსაზღვროს. როგორ ლინდება და რა არის ჰიდრადენიტის გამომწვევი მიზეზები? ჰიდრადენიტიც კანის ინფექციურ დაავადებას მიეკუთვნება. ჰიდრადენიტი ეს არის აპოკრინული საუფლეჯირკვლის ანთება, რომელიც შესაბამისად აპოკრინული საუფლეჯირკვლების ლოკალიზაციის ადგილებში ვითარდება. ეს არის საზარდული, ასევე პერიანალური მიდამო და ძირითადად ეს არის იღლიების ფოსოები. ის გამოვლინდება ზოგადი სიმპტომებით, მკვეთრი მტკივნეულობით, კანი იღებს მოწითალო მოლურჯო შეფერილობას, პალპაციით შეიგრძნობა ჩირქის ფლუქტუაცია, შემდეგ ეს ჩირქოვანი კერა იხსნება, ჩირკი გარეთ გადმოედინება და ყალიბდება ნაწიბური. ესეც საკმაოდ შემაწუხებელი პროცესია, ასე ვთქვათ. საბა, ძალიან მაინტერესებს, რა არის ცელულიტი, როგორ ვლინდება და რა იწვევს მას? ცელულიტის მიმდინარეობაში გამოყოფენ ორ ფორმას გამოყოფენ ცელულიტის არსებობის შემთხვევაში. ეს არის მწვავე და ქრონიკული ცელულიტი. მწვავე ცელულიტი ძალიან ძიმედ მიმდინარეობს, მის ერთ-ერთ სახეს წარმოადგენს წითელი ქარი. ცელულიტი ეს არის კანის ღრმაშრეების ინფექციური პროცესი, რომელიც ხშირ შემთხვევაში ძალიან რთული განსაკურნებელია და ყალიბდება ქრონიკული ფორმები და ქრონიკულ ფორმებში განიხილება ეგრეთ წოდებული ფორთოხლის კანი, რომელიც ადამიანებს ძალიან პოპულარულია და კოსმეტიკურ დეფექტს დიახ. ქალები განსაკუთრებით მას ძალიან ებრძვიან. ანუ თქვენ თქვით, რომ წითელი ქარიც, ანუ ზედაპირული ცელულიტია ის, როგორც მივხვდი. განკურნებადი ხომ არის ის საფო? თუ რა თქმა უნდა, წითელი ქარი განკურნებადია, თუ ჩვენ მას დროულად ვუმკურნალეთ, ასე ვთქვათ, და კომკურნალობა იქნება კომპლექსური. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც დიაგნოსტიკაში ცდომილებებია, მკურნალობა იწყება შედარებით უფრო მოგვიანებით, ვიდრე საჭირო იყო და შემდეგ გადადის უკვე ქრონიკულ ფორმებში და აქვს განმეორებით ეპიზოდებს ადგილი. ხშირად ხდება, როცა ადამიანები ყურადღებას არ აქცევენ, ვთქვათ, ამათვე დაავადებას და შემდგომ ეს სავალო შედეგებამდე მიდის. კანის აფცესზე მინდა ვისაუბროთ. ეს არის კანში ლოკალიზებული ჩირქგროვა. რა იწვევს მას და როგორ ვლინდება ის? კანის აფცესი მართლაც კანში ლოკალიზებული ჩირქგროვა, ეს საკმაოდ ღრმად მდებარე პროცესია, კერძოდ პროცესი ეპიდერმისაც ხდება და უფრო ღრმად დერმაშიც ჩადის. ეს არის ასე ვთქვათ კაფსულირებული ჩირქგროვა, რომელიც შესაძლებელია განვითარდეს ტრავმის ადგილზე ან შესაძლებელია უცხო სხეულის არსებობის შემთხვევაშიც განვითარდეს და მისი მკურნალობის მეთოდი ძირითადად ქირურგიული, ან უნდა მოხდეს აფცესის გახსნა და დრენირება. ანუ ყველა ვარიანტში საჭირო ხდება ქირურგიული ჩარევა. ჯერ ვცდილობთ ემპირიული ანტიბიოტიკო თერაპიით და სხვა, ასე ვთქვათ, დამხმარე საშუალებებით მკურნალობას და შედეგის არარსებობის შემთხვევაში საჭირო ხდება ქირურგიული ოპერაცია. ძალიან საინტერესოა ფოლიკულიტი, რომელსაც ძალიან ხშირად თმის პარსვა იწვევს.
როგორ ვლინდება ის და მისი მკურნალობის მეთოდები მაინტერესებს. ფოლიკულიტი საკმაოდ გავრცელებული დაავადებაა და ფოლიკულიტის ფორმებში გამოყოფენ სამ ძირითად ფორმას. ეს არის ოსტეოფოლიკულიტი, ზერელე ფოლიკულიტი და ღრმა ფოლიკულიტი. იმის მიხედვით თუ ჩანთის ბუდის რომელ ნაწილს აზიანებს ეს ბაქტერიული ინფექცია. ოსტეოფოლიკულიტი ყველაზე ზედაპირული ინფექცია, ასე ვთქვათ. ზერელე ფოლიკულიტი მოიცავს მხოლოდ ეპიდერმის და დერმის ნაწილს და ღრმა ფოლიკულიტი უკვე მთლიანად დერმას, ანუ მთლიანად თმის ჩანთას. ეს არის საკმაოდ შემაწუხებელი დაავადება. პარსვა ამ დაავადების გამომწვევი არ არის, თუმცა ხელშემწყობი მიზეზია. ეს პარსვის დროს ღიზიანდება თმის ფოლიკულები და ამასთანავე ხდება ჩირქოვანი შიგთავსის გადატანა ერთი ადგილიდან მეორეზე. თვითონ რაც შეეხება კლინიკურ გამოვლინებას ამ შემთხვევაში, ვლინდება თმის ფოლიკულთან შესასვლელში ეგრეთ წოდებული პუსტულა, ანუ ჩირქგროვა. თმა ამ ადგილას მორყეულია, ჩირქგროვა შემდეგ თვითნებურად იხსნება, ჩირქი გადმოედინება. ეს პროცესი დანაწიბურების გარეშე მიმდინარეობს, ზოგჯერ ადგილი აქვს მრავლობითი ჩირქგროვების განვითარებას. ძირითადი ლოკალიზაცია ეს არის თავის თმიანი მიდამო და ასევე ხშირია ლოკალიზაცია წვერის მიდამოში და წვერის მიდამოში ლოკალიზებულ ჩირქოვან პროცესს ხვანაირად ასევე ბულგარულ სიკოსსაც უწოდებენ. როგორ მკურნალობენ მას? ანუ ალბათ იკრძალება ამ დროს თმის პარსვა. დიახ, დროებით იკრძალება თმის პარსვა. რეკომენდირებულია დაზიანებული თმის ეპილაცია პინცეტის მეშვეობით, რადგანაც მოხდეს თმის ჩანთიდან დაზიანებული თმის ამოღება. რა თქმა უნდა, ადგილობრივად წასასმელი საშუალებები, ანტიბაქტერიული საპონი, აგრეთვე მნიშვნელოვანია ჰიგიენური პირობების დაცვა და გენერალიზებულ შემთხვევაში ანტიბიოტიკო თერაპია. ფურუნკული და კარბუნკული, რა იწვევს მათ, ზოგადად რა არის და როგორ ვლინდება, მაინტერესებს. ფურუნკული და კარბუნკული მიეკუთვნებიან სტაფილოდერმიების ღრმა ფორმებს, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში ზიანდება როგორც ეპიდერმისი, ასევე დერმა და შესაძლებელია კანქვეშა ქსოვილიც. ფურუნკულის გამომწვევი, როგორც გითხარი, ძირითადად არის სტაფილოკოკი. ის გამოვლინდება ადგილობრივი ჰიპერემიით, შეშუპებით, აგრეთვე მტკივნეულობით და იგრძნობა ჩირქის ფლუქტუაცია. შემდეგ მას აქვს თავი, რომელიც თვითნებურად იხსნება და ჩირქი დრენირდება. რაც შეეხება კარბუნკულს, ამ შემთხვევაში უფრო რთულად გვაქვს საქმე, რადგანაც კარბუნკული წარმოადგენს რამდენიმე ფურუნკულის ერთობლიობას და ფურუნკულისაგან განსხვავებით მას გააჩნია ზოგადი სიმპტომები, როგორიც არის შეუძლოთ ყოფნა, თავის ტკივილი, გულისრევა, პირღებინება, სხეულის მაღალი ტემპერატურა და ფურუნკულისაგან განსხვავებით მას აქვს აგრეთვე ჩირქის რამდენიმე გამოსასვლელი, ანუ ხვრელი, საიდანაც დრენირდება ჩირქი და ყოველთვის კარბუნკული მთავრდება ვარსკვლავისებური ნაწიბურის წარმოქმნით. შესაძლებელია რომ ეს ორგანიკურნოს. შესაძლებელია მიიღოს ქრონიკული მიმდინარეობა, განსაკუთრებით თუ ამ პროცესში ერთვება ნიუთიერებათა ცვლის დარღვევები. ხშირად ეს დაავადება შეუღლებელი არის შაქრიან დიაბეტთან. საბა, რა არის ერითრაზმა, რა იწვევს მას? ერითრაზმაც ერთ-ერთი ბაქტერიული ინფექცია, რომელიც შედარებით უფრო ნაკლებ გამოხატული კლინიკით მიმდინარეობს, დაზიანებულია ძირითადად ნაოჭების მიდამო და ვლინდება მოყავისფრო მოშავო შეფერილობის ხავერდისებური კანის არსებობით. პერიოდულად ახასიათებს გამწვევა, უსიამოვნო სიმპტომები, მაგალითად როგორიც არის წვადა, ქავილის შეგრძნება და მის სამკურნალოდაც მოწოდებულია ანტიბიოტიკო თერაპია, ძირითადად წასასმელი საშუალებები. გადამდებია ეს დაავადება? ერითრაზმაც გადამდები დაავადება. როგორ გადაედება? ეს გადაედება კანისკანთან უშუალო კონტაქტის გზით. და მისი მკურნალობა როგორ ხდება? ერითრაზმის მკურნალობა შედარებით უფრო მარტივია, რადგანაც აქ მარტივ ინფექციასთან გვაქვს საქმე და ძირითადად მოწოდებულია ერითრომიცინის რიგის წასასმელი საშუალებები. საფა, გენეტიკურ განწყობას თუ აქვს მნიშვნელობა, როდესაც საქმე გვაქვს კანის ბაქტერიულ ინფექციებთან? კანის ბაქტერიული ინფექციების შემთხვევაში გენეტიკასთან ესეთი პირდაპირი კავშირი არ არსებობს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თუ ადგილი აქვს გენეტიკურ ზოგად დაავადებებს, რომ მაგალითად როგორიც არის ნიუთიერ ბათაცვლის დარღვევები, რა თქმა უნდა ეს ხელს უწყობს და უფრო ზრდის ბაქტერიული ინფექციების განვითარების რისკს. მოდით, რადგან ამოვწურეთ ბაქტერიული ვირუსები, გადავიდეთ და უბრალოდ ბაქტერიული ინფექციები გადავიდეთ და ვისაუბროთ კანის ვირუსულ ინფექციებზე. რომელია ყველაზე გავრცელებული ვირუსული ინფექციები? ყველაზე გავრცელებული ვირუსული ინფექციები არის ჰერპეს ვირუსებით გამოწვეული ინფექციები, აგრეთვე პაპილომა ვირუსებით გამოწვეული ინფექციები და კონტაგიოზური მოლუსკი, რომელიც პოქსი ვირუსით არის გამოწვეული. ჰერპეს ვირუსები შესაძლებელია რამდენიმე ფორმით გამოვლინდეს. ეს არის მარტივი
ლაბიალური ჰერპესი, რომელშიც ორ ძირითად ჯგუფს განასხვავებენ, ეს არის ლაბიალური ანუ ტუჩის ჰერპესი და გენიტალური ჰერპესი და აგრეთვე და მეორე ჰერპეს ზუსტერი, აგრეთვე ვირუსულ დაავადებებში განიხილება ჩუტყვავილა, მეჭეჭები თავისი სახესხვაობებით, როგორიც არის ვულგარული მეჭეჭი, ბრტყელი მეჭეჭი. ცალცალკე განიხილოთ, ჰერპესი ძალიან გავრცელებული დაავადება, ჩემი ირგვლივ ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ასეა. მაინტერესებს არის თუ არა ის გადამდები და თქვა რამდენად ხშირად მოდიან პაციენტები თქვენთან ამ დაავადებით. მარტივი ჰერპესი საკმაოდ გავრცელებული დაავადება, მას ზოგადად ხელს უწყობს ისეთი ფაქტორები, როგორიც არის მაგალითად იმუნიტეტის დაქვეითება, ზოგადი მძიმე ინფექციები, მძიმე დაავადებები, მაგალითად ავთვისებიანი სიმსივნები, ქიმიოთერაპიაზე მყოფ პაციენტებს ემართება ძალიან ხშირად, ასევე ბავშვთა ასაკისათვის არის დამახასიათებელი და დერმატოლოგიაში ერთ-ერთი ძირითადი და მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. რაც შეეხება გადადების მხრივ, ჰერპესი რა თქმა უნდა გადამდები დაავადება და ესეც გადაეცემა კანისკანთან უშუალო კონტაქტის გზით. შესაძლებელი არის მისი საბოლოოდ განკურნება თუ ის მუდმივად არის ორგანიზმში? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მკურნალობის დროულად დაწყებას. ანუ ჰერპესის პირველივე ეპიზოდის შემთხვევაში თუ მკურნალობა იწყება ასე ვთქვა დროულად და ჯეროვანი დოზებით ანტივირუსული საშუალებებით, უმეტეს შემთხვევაში ქრონიკული ფორმები არ ყალიბდება. გამიგე ასეთი დაავადება ჰერპეს ზოსტერი, რითი განსხვავდება ის მარტივი ჰერპესისგან? მარტივი ჰერპესისგან ის განსხვავდება გამომწვევითაც, კერძოდ მარტივი ჰერპესის გამომწვევი ეს არის HSV, ანუ ადამიანის ჰერპეს ვირუსი ტიპი 1 და 2. ტიპი 1 გამომწვევია ძირითადად ლაბიალური ჰერპესისა, ხოლო ტიპი 2 გენიტალური ჰერპესის. რაც შეეხება ჰერპეს ზოსტერს, ეს აბსოლუტურად სხვა ეტიოლოგიური დაავადება, მას იწვევს ჩუტყვავილას ვირუსი და კლინიკურადაც უფრო მძიმედ მიმდინარეობს ვიდრე მარტივი ჰერპესი. ჰერპეს ზოსტერს ახასიათებს ლოკალიზაცია ძირითადად ნერვთა შუარეების სივრცეში, აგრეთვე სამწვერა ნერვის არის სივრცეში, მას ახასიათებს ნერვის დაზიანების უნარი, ძლიერი მტკივნეულობა, ასევე ზოგადი სიმპტომები, როგორიც არის სხეულის მაღალი ტემპერატურა და ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მკურნალობის დაწყების, ასე ვთქვათ, დროს. პირველი 72 საათი არის ყველაზე ხელსაყრელი. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დრო, აუცილებლად დავბრუნდებით შემდგომ და გავაგრძელებთ ვირუსული ინფექციებზე საუბარს. ჩვენი სტუმარია სოფოლი ლუაშვილი, ექიმი დერმატოლოგი. დაგველოდეთ, არ გადართოთ. შემეცნებითი გასართობი რადიო შოუ შუა დღე MFM-ზე. რეკლამის შემდგომ დაუბრუნდით გადაცემით შუა დღე MFM-ზე. ჩვენ საუბრობთ კანის ვირუსული ინფექციებზე ჩვენ სტუმართან, ექიმ დერმატოლოგ სოფოლი ლუაშვილთან ერთად. და სოფო, მოდი გადავიდეთ ძალიან საინტერესო საკითხზე. ჩუტყვავილა, რომელიც არის ძალიან გავრცელებული და ცნობილი საზოგადოებაში, აქვს თუ არა მას გამომწვევი მიზეზები? მაინტერესებს. დიახ, ჩუტყვავილა ეს არის ჩვეულებრივი ინფექციური დაავადება, ვირუსული ინფექციური დაავადება, რომლის გამომწვევი არის ჰერპეს ვირუსი. ახასიათებს მაღალი კონტაგიოზურობა, ანუ ძირითადად ხდება ბავშვებში და გადადების მხრივ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ პირველ ადგილზეა. კი, ყველა მოიცით, რომ ის განამდებია. დიახ. და კლინიკურად ახასიათებს შეუძლოთ ყოფნა თავის ტკივილი, შესაძლებელია სხეულის ტემპერატურის მომატება და კლინიკურად გამოვლინდება აგრეთვე პაპულების, შემდეგ უკვე სითხით სავსე ელემენტების არსებობით, რომლებიც განიცდიან შემდეგ ევოლუციას, ასე ვთქვათ, დაიფარებიან ქერქით და ჩამოვარდებიან. თავდაპირველად გამონაყარი ვითარდება სხეულის არეში, შემდეგ თავისთმიან არეში, სახეზე და კიდურებზე, შესაძლებელია აგრეთვე პირისხროს დაზიანებაც. ბავშვებისთვის საკმაოდ შემაწუხებელი დაავადება, თუმცა ბავშვთა ასაკში შედარებით უფრო მარტივად გადააქვთ ვიდრე უფროსებს. დიახ, ეს გამიგია, რომ რაც უფრო დიდი ხარ, უფრო ძნელად გადაგაქვს ჩუტყვავილა. მაინტერესებს, როგორ გადაედება ის ადამიანიდან ადამიანს? ჩუტყვავილა ადამიანიდან ადამიანს გადაეცემა ჰაერწოთოვანი გზით. ეს არის ჰერპეს ვირუსის მწვავე ფაზა, ხოლო ქრონიკულ ფაზას, ასე ვთქვათ, მის ქრონიზაციას უკვე წარმოადგენს წეღანახსენები ჰერპეს ზოსტერი. ანუ როდესაც ადამიანი გადაიტანს ჩუტყვავილას, ეს ვირუსი მუდმივად მთელი ცხოვრების განმავლობაში ინახება ნერვულ
ganglieებში. Შემდეგ რაღაც პირობებში, ვთქვათ, რამდენიმე ათეული წლის შემდეგ, იმუნიტეტის დაცემის შემთხვევაში, ძიმე თანხლების დაავადების შემთხვევაში, გადაცივების შემთხვევაში ხდება ამ ვირუსის ისევ გააქტიურება და უკვე ის გამოვლინდება ჰერპეს ზოსტერის სახით. ანუ დასკვნა აქედან, ჰერპეს ზოსტერი ემართება მხოლოდ იმათ, ვისაც ბავშვობაში გადატანილი აქვს ჩუტყვავილო. საფა, მაინტერესებს, როგორ ხდება ჩუტყვავილის მკურნალობა, მას ბატონებსაც ეძახიან ხშირად და რამდენად სწორია ვთქვათ ის მიდგომა, რომ ამ დროს ადამიანი არ უნდა გააბრაზო, როგორც ბატონს ისე უნდა მოექცე, ვთქვათ, ნერვები უნდა ქონდეს კარგ მდგომარეობაში, წყნარად მშვიდ გარემოში უნდა იყოს. აი ეს ყველაფერი მითია, ძალიან მაინტერესებს, თუ რეალობაა. იცით რაში ეს საქმე, ჩუტყვავილა ხა რადგანაც არის ვირუსული ინფექცია, ამიტომ მას ხელშემწყობი ფაქტორები ჭირდება იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ნორმალური მიმდინარეობა მიიღოს და არ მოქცეს ბაქტერიული გამწვავებები და ასე ვთქვათ, თანდართული ინფექციები. ამიტომ კარგი მოვლა, ავადმყოფის იგივე ნერვული სტატუსის დარეგულირება, კარგი კვება და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს დაავადების უფრო კარგად წარმართვას. მკურნალობის მეთოდებს რაც შეეხება, მკურნალობა ძირითადად სიმპტომურია, ეს არის ანტიპირეტიკები, ანუ სიცხის წევის საშუალებები, ქავილის საწინააღმდეგო საშუალებები და ადგილობრივად კანის მოსავლელი და თქვათ ანტიბიოტიკის შემცველი კრემები და მალამოები. და საჭიროების შემთხვევაში, თუ მდგომარეობა უფრო რთულია და დამძიმებულია, შესაძლებელია ანტივირუსული თერაპიაც. მოდით ვისაუბროთ მეჭეჭებზე, რომლებიც არანაკლებ გავრცელებული და უფრო ცნობილია საზოგადოებაში. არსებობს ჩვეულებრივი მეჭეჭები, ბრტყელი და ხელის და ფეხის გულის მეჭეჭები. რა იწვევს მათ, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი? ჩვეულებრივი მეჭეჭების გამომწვევი ეს არის ჩვეულებრივი პაპილომავირუსები. პაპილომავირუსის დაახლოებით 50-მდე ტიპი არსებობს, ამიტომ ჩვეულებრივი მეჭეჭებს იწვევს მათი ესე ვთქვათ განსაზღვრული რაოდენობა. ჩვეულებრივი მეჭეჭის ლოკალიზაცია ძირითადად არის კიდურები, შესაძლებელია იყოს აგრეთვე საზარდული და შესაძლებელია იშვიათად სხვა ლოკალიზაციები, მაგალითად სხეულის ნებისმიერი მიდამო. იგი გამოვლინდება კანის ზედაპირიდან წამოწეული გარქოვანებული ზედაპირის მქონე უსიმპტომო გამონაყარის სახით. მაგრამ შესაძლებელია მას თან დაერთოს მეორადი ინფექციები, შემდეგ ეს გამონაყარი ხდება უკვე სიმპტომური მტკივნეული, შესაძლებელია ახდეს გამონადენი ქერქები და ასე შემდეგ. გადამდები დაავადება. გადამდები დაავადება, გადაეცემა კანის კანთან უშუალო კონტაქტით. რაც შეეხება ბრტყელ მეჭეჭებს, მას იწვევს პაპილომავირუსის მესამე და მეათე ტიპი, ძირითადი ლოკალიზაცია სახე, ხდება როგორც ბავშვებში, ასევე მოზრდილებში, ეს არის კანის ზედაპირიდან უფრო ნაკლებად წამოწეული, მოყავისფრო ელფერის ან კანისფერის მცირე ზომის პაპულები, რომლებიც ძალიან სწრაფად ვრცელდებიან და საჭიროებენ ასე ვთქვათ გადაუდებელ მკურნალობას იმისათვის, რომ არ მოხდეს მათი მოთესვა ერთი ადგილიდან მეორეზე. ხელისა და ფეხის გულების მეჭეჭებს რაც შეეხება, ეს საკმაოდ არაკომფორტული დაავადება იმ ხრივ, რომ იწვევს ტკივილს, მას აქვს თავისი ასე ვთქვათ მრავალი ძირი, რომელიც მკურნალობის დროს გათვალისწინებული უნდა იყოს, რომ მოხდეს მისი სრულად აღმოფხვრა და განკურნება და მისი გამომწვევიც ასევე არის ადამიანის პაპილომა ვირუსი. ძალიან ხშირია ბავშთა ასაკში კონტაგიოზური მოლუსკი. რა იწვევს ამ დაავადებას, ზოგადად რა ტიპის დაავადება ის და როგორ ვლინდება? კონტაგიოზური მოლუსკიც არის ვირუსული დაავადება, ბავშვებშიც საკმაოდ გავრცელებულია და აგრეთვე გავრცელებულია მოზრდილებშიც და მოზრდილებშიც უკვე მიეკუთვნება სქესობრივად გზით გადამდებ დაავადებას. კონტაგიოზური მოლუსკი გამოვლინდება კანზე არსებული კანის ზედაპირიდან წამოწეული მკვრივი პაპულების სახით, რომელშიც აშკარად იყურება შიგთავსი და დამახასიათებელი ეგრეთ წოდებული ჭიპის არსებობა, ანუ ცენტრალური ნაწილი არის ჩაღრმავებული, ზედაპირი არის მრწყინავი და ადვილად გადადის ერთი ადგილიდან მეორეზე და გადაუყოვნებლივ მკურნალობას საჭიროებს. და აი როგორია მკურნალობის მეთოდები ამ შემთხვევაში? ვირუსული დაავადებების შემთხვევაში, კერძოდ მეჭეჭების შემთხვევაში, გვაქვს მკურნალობის ფართო სპექტრი, ასე ვთქვათ, მეთოდების ფართო სპექტრი. ეს შესაძლებელია იყოს ადგილობრივად მჟავებით დამუშავება, აგრეთვე შესაძლებელი იყოს ურიაპლასტის მეთოდით, ხანგრძლივად თქვათ სალიცილის შემცველი წასასმელი საშუალებების გამოყენება და აგრეთვე ერთ-ერთი ასე ვთქვათ ყველაზე ჰუმანური და კარგი მეთოდი, ეს არის კრიოთერაპია, ანუ თხევადი აზოტით მკურნალობა. ასევე შესაძლებელია ელექტროკოაგულაცია, ანუ ელექტროლი დანით ასე ვთქვათ რადიკალური ჩარევა.
Կաչի եխեպա կոնտակի ուզուրի մոլուսկի շեմ տխոշի, ամ շեմ տխոշի մ կուրնալով բիալս դա սա դիագնուստիկոտ սաուկ էտիսո մետոդի արիս նիմ սիտ կաղսնա, ադաստ էրի լուրիկ ոսմետիկ ուրիկ ոզիտ շիկտավուսիս մտլիանատ գամող է Հավոտ անսապը չորդի կատացեմի սամեցիոնածելի դասասրուլ սուախլոլ դեպա դա ռայս ուրջով դու չոն սմենել էպս ռահունդակավոք էտ ոտրոմ արգանույ թարդես զմսկավսի դահավատեպեպի դա երտքորադրոմ Անիս պրոբլեմի սարսելովի շեմ տխոշի մի մարդոն դրողուլատ դերմատոլոգշոմ արմողտես պոցեսիս գեներալիսացի է դեշ ենտը քրոնիկուլի պորմևիս չամողտելի բպա։ Սալիան դիտ մատլովաս գիղտից տումրովիս թյս։ Մատլովա մուծ Գեմշի դապեպից շագախսանև թրոմ չոնիս տումարի իգո եքիմի դերմատոլոգի սոպոլի լուաշույլի դա չոն սավուպրովդիտ կանիս բակտերիլ դա վիրուսուլ ինպեկցի էպս է ախլայի թերջի մուսիկ ալորի պաուզիս դրոաշ ենտքոմքի �